ცოტა ესე შეატრიალე აი. მე ვაფშე არ გამოჩდები. ცოტა შააბრუნე. გამოჩდები როგორ არ გამოჩდები. უი, კაცი ფეხი დედა. რა გენდა მაბიჯებ რა. საღამო მშვიდობის. ჯერჯერ გარჩევი. საღამო კი არა, ღამე მშვიდობის უფრო სწორად. ღამე მშვიდობის. უკან ღამის ფონი გვაქვს. ძალიან გვიან მომივიდა მოსვლა. ძალიან გვიან მოგვივიდა მოსვლა. ღამის ფონი გვაქვს. როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? ორი გუშინ არ ვიყავით ხო? ორი არა, გუშინ. გუშინ არ ვიყავით? ხო. დავისვენეთ. ცოტა განვიტვირთეთ. მოვედით გონზე. ხო. ამ სიცხეების გამო. მა დედამ კი ვერ, აი ის რა მაგრა ანათებს, აი ეს რა ქვია, შუქი. ისა გვაქვს რა ქვია. სიცხე. მაგრა. სახლში ვერ თან გუშინ ხალხო ის მქონდა რა ქვია. ცუდად ვიყავი. ხო, რაღაცა ვერ იყო ფორმაში. ფორმაში ვერ ვიყავი რაღაცა. მერე წუხელი წავედით გვიან. ქვემოთ, ქვემო მაღაზიაში ჩაკეტილი იყო და წამოვედით ისევე უკანა მოვლახუნდით. მაგრამ სამაგიროდ ვნახეთ რაღაცები დავათვალიერეთ. კაი იყო. ოღონდ გვიანი იყო და იმიტომ. ხო. კოღოები იცოცხლე. მადან აი აქ აღარ არიან კოღოები, მადან მოდიან ახლა. კედელი რო თბილია. ყვინე. დაინახე აი ყვავილები ქანქარებს და არაფერი არა ჩანს. ეს ქანქარებს ყვავილები. აი ეს აი მოდი. აი ცოტათი ჩანს აი ის. აი ის ყვავილი. ეს. ეგ არა. არა, ის ყვითელი. აი ყვითელი. აი ის ყვავილი, აი ისა ხალხო. აი ის. ოღონდ იქითა მაქვს და ის მასახდება. ხო, აი ამ ხისკენ აქვს ხე დიდი. ხისკენ მაქვს დიდი აქეთ და იმას ახვდება იმ ყვავილს. დედა სულ დაკბენილი ვარ რა. დაინახე ხალხო ნუ რა, ყველგან დაკბენილი ვარ აი. მთელი ღამე მოვყვდი ფხანის კაცო. მერე რო ავდგები ერთი საათი მარტო ფეხებს ვიფხან ის და ჩაცმა რომ მინდა, ისე მეკავება ხოლმე ნაკბენები რომ რა ვიცი, ლამიზად დავიგლინჯო. ვაიმე რა კარქინია წამოვიდა. მე მაქვს დაგლეჯილი ზურგი. იოფლისგან და იმ ფხანისგან. ხო. ზურგი მეწვის ისე რომ რა ვიცი, დამწვარი მაქვს ხალხო. ოფლისგან. ისე ცხელათო უთავმოყვარეობა სიცხე არის. უთავმოყვარეო მზე არის. სიცხეა. აი საცოდავი ეს ხო. შენ გუშინ ამას თქვის არ დაგისხია წყალი. როგორ არ დავას, ყველას დავასხი შენ თავს ოფიცავს. ბევრი უნდა გაჟღინთო, აი ის ცოტა არა ყოფნის. რასა? აი ამას, აი. რანაირ დავასხა წყალი არ მოდის შენ კიდე. რაღაცა კი ღამე რაღაცა ვთქვი ახლა მე. ვიტყვა? გაჩუნდი. ვიტყვი. თქვი. გაჩუნდი არ იქ არ გააღვიძო ისინი რა ქვია ჰეითერები ძლივ და დაწყნარდნენ. ბებია შენზე იტყვიან მერე რა უზრდელი ქალი ყოფილაო. მე თქვან ახლა თუ იტყვიან ახლა მე დამდგა და. ხო ცხელი მომეჩვენე და მეც სიცხე ხო არ. ცხელი ვიქნები შენც კი სიცხეში არა ვიქნები. მე სხვანაირი სიცხე. ხურს ყველაფერი და ყველაფერი ხურს და დაგვეშველება ხალხო რა. მოვიხარშეთ ხალხო. ზოგი იმას იძახის რომ აგვისტოში ცოტა აგრილდებაო. აგრილდებაო. ოცისთვის კარგი რას ამბობ რას 20-ისთვის გალო 40-მდე ადის გრადუსები. ზოგი იმას იძახის რომ უფრო დაცხებაო. ზოგი იძახის ვერ რა იცი. მაგაზე მეტი რაღა უნდა დაცხეს, ზოგი იძახის რომ ის არის რა ქვია, დღეს ხო პირველია. 1 აგვისტოსო ის არისო რა ქვია, წვიმა არის გამოცხადებული, სად არის წვიმა? ეგ სოფლებშია წვიმა. ღებში ისე წვიმს ღმერთმანი რომ წვიმს? ტელეფონში დავინახე. წვიმს ისე და ქარი არის ღებში და ქარი. ჰა? იქაც მიეჩვია? რო კრასკავდა იმას. აი რაჭაში ჩემ ბავშვობაში რაჭაში დაგირეკავო და კი აღარ დამირეკა. რაჭაში რაცალია შენც კიდე ალბათ. რა სულ დარეკე დარეკეზე გაიძახი კაცო. დარეკე ერთხელ. დაიცა მაცადეთ კაცო რაღა მოგივიდა. აი რაჭაში ქარი არ მახსოვს. მე ჩემ ბავშვობაში ნიავიც არ იყო, აი მე რა კარგია. ახლა იმენაირი ქარი არის დღეს რა ჭახი იმას ედო ჩვენ იმას რა ქვია. თქვენი ნათესავი რო არის რა ქვია. ხო, იმას. დედა, იმენაირი ქარია გლეჯას, თან წვიმს, თან ქარია. გამარჯვება გამახსენდა რო უყურებდი. ოღონდ მდინარე ჩამოდის იქა თუ არა ახლა გაქანა გამარჯვებაში არა გვაქვს მდინარე. ერთი ლოჭინი გვაქვს. ლოჭინი გვაქვს ისიც სადღაც არის იმაში რა ქვია. ხო ვიყავ დედა. კვინიხში. რა დაგვიწერეს? სად ჯექითაო? სანამ ტრასაზე. ტრასაზე რაზე ჭამეთო? იმიტომ მაგრა ცოდნია ვიღაცა იყო ან ტრასა და ეს მინდორი. ჯერ ეგ ტრასა მანქანასაც დაინახა იქა და მერე კიდე ისა რა ქვია. დაინახა გზა. გზასა დაინახა. გზასა დაინახა მე რა ვიცი. მდინარესთან იყო გზა. მდინარე მოეჩვენა გზა. გზა მეკანია ხო იცი თვალებში და ისა ტრასა კიდე თუ არ იცის ხო არ უნდა გააძრიო ხელი ვიღაცა ხარ. საერთოდ თუ არც იცის რა უნდა დაწეროს ხო? არ უნდა დაწეროს. სხვა მიცის მაგაზე მეტი და გაჩუქდეს ხო? აღარ უნდა დაწერო ახლა. არა, უბრალოდ ახლა წერო უნდა იყვნენ გიორგი ნეტაი რა. სულ არ მაინტერესებს. საერთოდ არ მაინტერესებს იმას რო გითხრა, მაგრამ მაინც. არა, ტრასაზე ჭამე. ტრასაზე როგორ უნდა ჭამო ხალხო, ქუჩაში ხო ჰა, სანაირად უნდა ჭამო. ფეხზე რო ვიდექით არ დავჯექი გიორგი იმას იმას ეგონა ისა ტრასაზე ჭამება. ადამიანი რომ ფასტ ფუდებს იმაში არ აჭამს, ქუჩაში არ აჭამს ამას სად ჭამენ? მე რა ვიცი. ქუჩის საჭმელი ამას არ არის. იტალიაში. რა გიქნას ადამიანი? ა? იმისთვის არ იცის რა. არა, ალბათ ეგ რესტორნებში მიირთმევს და. არ იცის გიორგი მაგდენი და მაგდენი რო იცოდეს ხო არ დაწერდა. აქ ვიღაცა არის მაგას რო წეს რესტორნის ფულები. თავის გაჭირვება აქ არის იქ თუ ღმერთი გზავს, თავის გაჭირვება აქ ტვინით დაავადებულია და ჰა. საჭმელს ვერ აჭამს და წერს რაღაცა. ჰა? შიმშილ. მესმის. ნაღძობი აქვს ტვინი და რას. თავის გაჭირვება აქვს და რას ვიზავთ? და გაჩერდეს ვიღაცა არ და არა, ნებისმიერ ადამიანს რატომ გინდა მე ვიყო და გინდა სხვა იყოს ხო ელემენტარული ახლა. აი რა მნიშვნელობა აქვს ახლა ვის რას დაუწერენ და რატო უნდა დაწერო რა? ერთმა გვითხრა კიდე დაანაგვიანეთო. არსა დავტოვეთ ნაგავი. ამანა თქვა კიდე ახლა მე უნდა ვთქვა, სად ქონდა ნეტა ვთქვა? ჰა? სად ქონდა თვალები? მომეწყალი დავლიო რა. ტრაქში. აი რა ვიცი. არა, ვიდეოც უნდა ყველაფერზე უნდა ჩაწერო, მე გექცევ ვიდეო ხალხო. ყველაფერზე აბსოლუტურად, რო რაღაცა დააჯერო ზოგიერთს. ნებისმიერ ადამიანს ზოგს. ჰა. ნებისმიერ ადამიანი. აი დღეს რომ მოვდიოდით, იმდენი ნაგავი იყო იმაზე, ურნებზე, ყველგან. ხო. სად უნდა წაიღო ისეთ არ აყრიან და იქ ჩვენი ბრალია? ქუჩაში დავყარეთ. ჩვენ იმაზე არ ვიძახი მაგაზე კაცო. იმაზე ვიძახი ქუჩაში ვჭამეთ, ის ნაგავი დავყარეთ კაცო. კი. სისულელეა რატო უნდა დაყარო ნაგავი? აი მე რა კაი ნიავი წამოვიდა რომ მართლა რა კაი ნიავი წამოვიდა, სიცხე არ იყოს თორე ეს არის რა ქვია. სულ არ მედარდება რაც დაწერენ. ხო? აი იქ დავდგე და დავიდამო. კი რაღამ რაღაცა. ქებიან მთია და რანაირი. აი იქ მოვეფარები. ცივი წყალია კაცო. არ არის ცივი წყალი. კინაღამ რაღაცა ვთქვი. თქვი ბებო, 10 10 თქვი. კინაღამ რაღაცა ვთქვი ახლა ხალხო. შევიკავებ თავს. ხო და ელემენტარული არ შეიძლება იცი. მაგრამ ერთმაც ხო მომწერა ის არისო, რაციო რა ქვია, გინება არ იციო. ხო ეს შეუბედურო. გინება იცის. გინებაც იცის, კარგად იცის ყველაფერი, მაგრამ რა საჭიროა რომ შეიგინოს ადამიანი. გინებაც კარგი ვიცი და წყევლაც იმას რო გითხრათ ხალხო ხუთსართულიანები. ისეთი ვიცი რომ შუბლში ხვდება პირდაპირ. ჯერ ეგ მიზანში. ჯერ ეგეთი არ უნდა, არც უნდა შეიგინო, არც უნდა დაიწყევლო. არც არაფერი, უნდა იყო ნორმალურად და გაიგებენ, არ გაიგებენ და აი დარდი კიდე. არ ვიგინები თორე. ნუ ამ ამყრალებინებს ზოგიერთი ენას თორე, აჰა. მერე ის ენას კი არა, კი. რო? აი თაგვი, აი ეს უნდა მივირჩვი აი კატა მე, აი შავი კატა. უნდა მივირჩვი. იცი რა მაგრად ჭირს. ხო, ხო. სად არის შავი კატა? აი, ჩავიდე. ისე იჭერს აირში ფრინავს პირდაპირ. უნდა ვაჭამო აი იმას. ჩვენ ლელას აყავს კატა. ვაიმე რა მაგარი კატები არიან. იცი ჰაერში იჭერენ ხვლიკი, კატა, ხვლიკი, კატა, კალია. ისე საჩემოა ეგ კალიები ხარ. კნუწიკოები. მაგარი კატები არიან სხვათა შორის. სულ ჰაერში ხტუნ. ხო. დაარტყავს ფეხს და კედელზე ადის. აი ეს კაი კატაა შავი. რასაც ვაკვირდები კარგია და გახუნებული არის იქა. არ არის გახუნებული, მაგარი მუქი შავია. მუქი შავი რო არის, სულ მაგარი მუქი შავი. ხო, მაგას მოაქვს ისინი რა ქვია, ვირთხები. გაატარებს ხოლმე, კი არ ტოვებს ოღონდ. არა. გაატარებს, წაიღებს პირით უჭირავს, თან არ უშვებს. იმ დღეს სარეცხს ვფენ, წეღანაც გავფინე სარეცხი. სარეცხს ვფენდი ხარ და ის არის რა ქვია, იმ დღეს. და მივტრიალდი მოაქვს ანხელა ვირთხა, საიდან მოიყვანა მე რა ვიცი. აი სად? მერე რო დაველაპარაკე, სად მოგყავს აქა მეთქი და გატრიალდა. გატრიალდა კი არა. მერე რო დაელაპარაკები ხანდახან დაჯდება და გისმენს ხოლმე. გიორგი გეხვეწები იმ მომენტში და ჩართევი. ხო. რომ ჩვენი ქათამი ამოდის აქ ერთი უკვე ჭამის დრო რომ მოვა საღამოზე. ხო. რომ მივდივარ. უკვე ჭამის დრო. ხო, ჭამის დრო რომ მოვა დამიწყებს კოკო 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 და კაკანებს. გრძნობს, უნდა ვაჭამ. მერე რო ვეტყვი, წამომყევი ჩემო ჯიბა ჯიბა წამომყევი მეთქი მომდევს, ასე მომყვება. მომდევს კი არა, ზუსტად ეგ ქათმებს თან რო პური ჩაიტანეთ მაშინ, ხო იცი? ხო გახსოვს? პურების ძველები. მგონდა. და ე მაგ შავ კატას მაიღო დიდი პური ესე, დიდი ერთი დიდი ბატონი მოქონდა. ამოატარა, წამოვიდა, შეჭამდა ალბათ. მე ვეუბნები, წამო. თან ბიჭია ეს. აი იმას მივიჩვევ აი კატას. მე ჩემო წიწილა, ჩემო ქათამო, წამოდი მეთქი, კოკო კოკო, წამოდი ჩემთან მეთქი და მომყვება. როგორ ჭკვიანია იცი, მომყვება თავისით. იცი რა, მივიჩვევ და აი თან აიქნება ხოლმე დედა და აი არაფერი აღარ შევა, არაფერი გამ. მივიჩვევ. შავი, მაგას ვეღარ მიიჩვევ. მაგას უკვე ვერ მიიჩვევ. რო ვაჭმევ აქანა მიეჩვევა კატა, როგორ არ მიეჩვევა. ახლა დედა, აი იმ მომენტში არ გიჩერდება და როგორ აჭმევ რო 70 დაუყარი გამიჩერდება, ვერ იგო. საერთოდ სითბოს რო სადაც ნახავს, იქ იმას იზავს, იქ მივა. არა, სხვათა შორის კაი კატა არის, ჰაერში ფრინავს. სხვათა შორის ლამაზიც არის. შენი ბრალია. ლამაზი ბიჭია. შენი ბრალია რო გაძლევდა ის თამაზა. ჩემი ბრალია. ისა, რა ლამაზი კატა იყო. გოჩა. ხო. აძლევდა თან ჯიშიანი კატა იყო ის. სიამის კატაა ის. იყო. ვაიმე რა საყვარელი იყო. ის კატა იქ რო ყავდათ. ეს რა არის? ე რაღა არის? პატარა კრა ისა. ფაროსანა მგონი. არა. აბა? ჭიამაია. არა მგონია. არ გავს. არ გავს, აბა რა არის? ჭიამაიას არ გავს. აბა პატარა ფაროსანაა. რავი რა ცხა არის და ხო არის. მაგრამ ფაროსანას არა, ჯავშანი ხო აქვს. ჯავშანის ქვეშ აქვს ისინი. და უწერე დღეს ივანეს დედა. არა, მერე მივწერა და მავიწყდა წეღანა მე ფეხი დამიბუჟდა. წეღანა მიდოდა და დამავიწყდა. ფაროსანაა ეს პატარა ისა რა ქვია. ფაროსანის ბალღია. რა ორი ქათამი გვყავს ისე მომყვება თავით. ის ერთი ქათამი მოდის. თან ის არის რა ქვია. კოკა კაკა რო გაუდის, თითქოს გელაპარაკება. ხო. და მაცადე დაგიყრი მეთქი საჭმელს და ჩამოვა და იმას ქნეს ჭამს. იცი რომ სუქნებიერია. რამდენზე ვართ? ის არის რა ქვია, ცოტა მოკლე მინდა გადავიღო ვიდეო, რომ ღამეა და მალე აიტვირთოს. ხო, არა, მოკლე გვიანია და ხო იცით, ინტერნეტი ისედაც ნორმალურად აღარ მუშაობს ამ სიცხისგან და ღამე მით უმეტეს. ჩაგვეთალოს უბრალოდ რომ ვიდეო დავდო რა. დავდო კი არა, უბრალოდ თქვენთან მოვსულიყო, მოვიდეთ რა. შეიძლება. გესმით? ზოგი ჭრიჭინებს, ზოგი თვითმფრინავი მიფრინავს. ასე, ხან რას გაიგონ? ჭრიჭინას ხმაც არის. ჭრიჭინის ხმა ხო გიყვართ? მოусმინეთ. მთელი დღე კი ჭა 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 გაუდის იმას. დაუშვა უზღუ ნელა. მთელი ხვალ პაიკები მაგას რეცხი? მე ხო არ გავრეცხო. მე გავრეცხო. რა? აუ. საწყუნებელები მაქვს ხვალ დასარეცხი. გეწვის მაინც ხო? ხო. გულის რევაც მეთქი. ის თუ არ დავლია რა ქვია, სოდიანი წყალი. შენც რო შეჯდები ვიზრდი აღარ ჩამოდიხარ. ჩასულიყავი მაღაზიაში. რა სჩილურთ ხარ დღეს? ერთხელ რო შენ იმას აქ ადგე და გაისეირნო და ჩახვიდე არ შეიძლება? მე სეირნობა მაკლია ბებო. მე სეირნობა მაკლია. სეირნობა არ გაკლია, ეხლა არ მუშაობს და მაღაზიაში ჩაისეირნე. რა? ჩაისეირნე იმას აქ სიზავ რა ქვია, ნახავ ახალ ხალხს. ვინ არიან ახლები აბა? მაინც კითხულობს გამყიდველი სად არის? გამყიდველი კი კითხულობს. სად არის ვაი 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 ვაი. ნანა. იქ ვინა? რა ქვია? ნანა? ნანა ქვია. ნანა კარგია. ნანა. რა ვიცი მე შევდივარ ვყიდულობ და მოვდივარ და კითხულობს ხოლმე სად არისო, როგორ არის. ჩაიარე ნახე შეამოწმე როგორ არის მაღაზია. ახალი თაროები ხო არ გინახავს? კი, არ მინდა კაცო შენ. თან იქნებ რამე გაჩუქო. მე რაღაც უნდა ვიარო მაღაზიაში. მე საკმარისი ვიარე, საკმარისი ვზიდი. არ არის საკმარისი. როგორ არ არის? უყურე ერთი ამას. ახლა თქვენ ერთი ამას უყურეთ, აი ამის ლაპარაკს უსმინეთ ხალხო. ახლა თქვენ უნდა მოიტანოთ და თქვენ უნდა მაჭამოთ. მას დაჯექი ბებო უნდა მითხრა. შენ რო მე რო ფული მოგცე, შენ წახვიდე და შენ მოიტანო და შენ შეჭამო რა არის ვითომ. უყურე ერთი. ფეხები უნდა გაშალო. ხო. აიმე. წელში უნდა გაიშალო ხოლმე ბევრ ხანდახან. ძალიან გვაკლია და სიარული. ხო. ფეხის გაშლა ხო ბებო, ა? ძალიან გვაკლია. აუ პიკნიკზე მინდა წასვლა და სიცხეა. არა გიორგი, ამ სიცხეს რო უყუროთ, გიორგი, ჩვენ ვერსად ვერ გავართ. პიკნიკზე მინდა წასვლა. შეიძახი ახლა. სადღაც ჩრდილის ვნახავთ. კიდე ტრასაზე დავჯდებით და შევჭამთ. ნინა გაუხმა ვიღაცა არის მაგას. ტრასაზე და აუ ღმერთო. ხდება კააქონია საქმე. ტრასაზე ჩამოგვდის ისა ლოჭინი. ხო, ლოჭინი მოგვდის ტრასაზე, მდინარე. აი ახლა, აი აი კი არ უნდა ვამბობდე ხო, მაგრამ მაგას ვიღაცამ დაწერა ეგ და ვიღაცა გწერს ხე მაგრა კლებია. აი უფრო უნორმალურ ხალხს ვერ ანახავ. აი უფრო. უნორმალურო იმას რა ქვია ადამიანს. პატარა, ვინც გინდა იყოს, ხო? არა აქვს მაგას აი იმ დღეს რომ ვინ დაწერა. იმ დღეს ერთ-ერთი იმას დაუწერეს, რომ შუალედები ხო არის ახლა მოკლე-მოკლე ვიდეოს იღებ, მერე აერთებ, ხო? აერთებ ერთმანეთს, ხო. ელემენტარული და ბავშვებს ვამდენსო ნუ ვაჭმევო და არადა იმ ერთი ჭამიდან მეორე ჭამამდე არის 4-5 საათი გასული. და ბავშვს წესით უნდა ისა 4-5 საათი. აი რა სისულელეა ეგ? ესე იგი ერთმანეთს რო ებმება, მაგათ გონიათ რომ აი იმ წუთში რო ჭამ 1:15 შეიძლება ეხლა შეჭამო და გავიდეს 4, 3, 4, 5 საათი. გავიდეს და საათი არ გითხრათ ეხლა, რას გაიგებთ ეხლა რომელი საათია. ახლა ბნელაში ვსხდავართ და გაიგეთ ხო ვთქვათ სიტყვაზე, მაგრამ რას გაიგებს ადამიანი? გაიგეთ რომ ბნელი, სიბნელეა, მაგრამ რომელი საათი ხო არ იცი. ხო. საათი არ იცი, ხო, ელემენტარული. არ იცი. აი როგორც მუკბანგები არის, აი როგორც მუკბანგერები არიან ისინი. ის გადასვლებია. გადასვლებია. აი როგორც ჩვენ ბევრჯერ დაგვიპაუზებია, გაგვიჩერებია ვიდეო და სხვა რაღაციდან დაგვიწყია თქვათ სიტყვაზე ავიღოთ, ხო? ეგ არის სისულელე რა. ხო. აი მაგალითად შუა დღეზე რო იღებ. აზრი ხო უნდა დანა. შუა დღეზე რო ვიდეოს მოდი გიორგი, იცი რა ვიდეო გადავიღოთ? ჩვენი მთელი ერთი დღის ვიდეო. იცი რა მინდა გადავიღო, ხო, კარგი აზრია. ერთი მთლიანი დღე დილას, შუა დღეს და საღამოც. ხო, აი ეს. ერთი მთლიანი ის მინდა გადავიღო დღე. ცოტ-ცოტა მანძილე. ცოტ-ცოტა ვიდეო, ცოტ-ცოტა ისა რა ქვია. ხო, აი ეგრე რო გავაჩერო. გააჩერებ ადამიანი 4-5 საათი რო გავა, 4-5 საათი ბავშვი ხან იქ დარბის, იქ გარბის, იქ გამორბის, იქ ეს რა არის? ჭიანჭველა რა იქ? ესა გადახტა. რწყილი რა რწყილი არის. საიდან მოვიდა რწყილი? ჩვენ ხო ძროხა არა გვყავს და რწყილი საიდან კატები დადიან დედა, კატებს ეყოლება. კატებს ეყოლება. ხო და ეგრე 3-4 საათი ბავშვს კვება 1-2 საათის მერე უნდა აჭამო, ყოველ 3 საათში უნდა აჭამო. ამან ხო ის იცი რა ქვია, მოქა. კბენა. წვრილად იცის. ხო და კბენა. კბენა. აი ესეა, სერთოდ. შუალედები რო კეთდება, ესე იგი, იმიტომ ის კი არ არის რომ გადავაბით. ეხლა შეიძლება შევჭამო საჭმელი და გავიდეს 1 4-5 საათი და მერე შევჭამო კიდე და კიდე იგივე ჩავწერო. კიდე ვიდეო ჩავწერო. ხო. აი მაგალითად მაისური ეს ხომ რომ აცვია. შეიძლება ცოტა ხანი გავიდეს სხვა მაისური მე. დღეს ეხლა ამ საღამოზე უკვე სამი მაისური გამოვიცვალე. სამი კი არა, ოთხი მაისური გამოვიცვალე დღეს. თუ უფრო მეტი. ხო. ელემენტარული რა. ისე მაგრა უყვარს გამოცვლა მერე რომ რა ვიცი. ხო რა უყვარს, რატო არ უყვარს? არ უყვარს გიორგის გამოცვლა. თუ არ უთხარი კი არ გაიხდის, ესო ეზარება. რა ეზარება შენ კიდე? დღეს მე რამდენად გაიხადა რა ეზარება შენ რანაირი ლაპარაკი. რა ვიცი ეხლა ნუ ოფლიანი დადიოდა და უთხარით გაიხად, გადაიხად. შენც კიდე დავდივარ გრილა რა გინდა? გრილა ოფლიანი თუ გაცივდი მერე დამგრილავს, უფ. გავციდები სხვა რა მომივა, სიცხე მექნება 200. ხო, შენ რომ ამტყობ იცი მერე მით უმეტეს. ბ ბ ბ ბ ბ ბ ზაფხულში. რა საშინელება არაა ზაფხულში გაციება. ხო, ადრე ვირუსები იყო არაფერი, ახლა რა ბედი თური შემოვიდა. ადრე არ იყო ვირუსები, მაშინ იყო გაციება. ახლა არის ვირუსი. ახლა რაღაცა ვირუსი დაფიქსირდებაო, პანდემია იქნებაო რა. ვაიმე. არ მინდა. და პატარები ვიყავით და ჩვენ ხო ბევრები ვიყავით. აუ ეს უეჭველი რწყილია მართლა. სულ ყველა კატები დარბიანდა. კატები ძაღლი არ არის აქ სადა ყავს ძაღლი. ძაღლი სად არის? ძაღლები კიდე იზურში არ შემოდიან, გარეთ არიან და. სულ ყველა გახდნენ ცუდად, ვაიმე. გოსპიტალი იქნებოდა. გოსპიტალი გეგონა ჩვენ სახლში რომ შევხვიდოთ, მარტო მე ულიდიყე. იმხელა საქონელი. მე არ გამხვდარვარ. იმხელა საქონელი. იმათ ყველას უსათითოოდ ულიდიყე. ისაუბრეთ და მერე მამას და წყალი მამაჩემი მე 22-ზე ყოფილვართ. ხალხო ხო გეუბნებით. ლაპარაკზე უცბად გადაწყვეტ ხანდახან. გისმენ, გიორგის იმას ვქენი. ხალხს ხო ესმის, კაცო, მე გისმენ, რაცა განამისმენიო. მე კი არ უნდა გისმინო, მე ხალხმა უნდა გისმინოს არ გისმენ. გისმენ, გიორგის გავაყოლე თვალი და ყურზე მამაჩემი. მე და პაპა ულიდიყე მერე ამაც. ვაიმე რა ცუდად იყვნენ სულ ყველანი. ისე კარგი. ახლა რო ვირუსი შეხვდეს, ხო წელიწად ვერ ადგები, რო გინდა აგერ კორონამ დამიტოვა ფეხები ტკივილი. ფეხი რა იყო ის არ იცოდი, ახლა ისე მტკივა რომ რა ვიცი. თანდათან მიხსენებს. რავი რო ეგეთია ისინია ვირუსები და ახლა მით უმეტეს აცრილი თუ ხარ. რაღაცა დაავადებაო, გუშინ გოგა მანიას უყურე, მე ამნაირი მე არაფერი მინახე. თუ აცრილი თუ ხარო, ესე იგი რაღაცა მოგივაო. თუ არა ხარ და არაო. სახლი ხურს ახ. ხურსო, ხო, მართალი ხარ გიორგი. ხურს რა. ყველაფერი გარეთ არა ხურს, აი ნახე რა ცხენია ეს. მაგარი ამბავია გიორგი. სად მიდის? გასტროლის. უნდა გატკინდება ვიპოვე და. რო ჩემს ის ხო ისინი დადიან კოღოები რა. გარეთ დაჯდები, კოღო გჭამ, სახლში შეხვალ სიცხე გჭამ. კატასეუნება გადი. არა, რამხელა კოღო მიდის დაინახე, გარგავტეხო ეს და დაუხოტა. ყურები მეფხანება. ხო არა სიზამს ვერ იკავ. მე რა ვიცი, მე ყურები გამოსაწმენდი მქონდეს იმის რა ბრალია. ამინდის. რომ მოუშვა აქ წყალი იქნება, ჰა, დილას. უშვებულია. უშვებულია, ხო? შეიძლება დილით ადრე მოვიდეს და. ადრე არ მოდის წყალი ზაფხულში. შეიძლება მოვიდეს შეუცდეს ყე. დილასაც ქე მოდიოდა წყალი. მე ეგ ეგრე იციან მერე დილით იქ რო უშვებენ მანდაც მოდის. მე ისა ვქენი, გავავსე და მე ვთქვი ქვეითე მქონდა ჩაშვებული. მე ვთქვი ცოტას მაინც მოიწყებსო, ალბათ მალე თუ მოწყდა ისევე მერე. რა ვიცი რა. წყალიც ქე შეიძლება რანაირმა გადავიტანოთ ამ ხალხმა, მე რა ვიცი, არ ვიცი. აბა მყინვარწვერები აღარ არის და იქიდან მოდიოდა წყალი. ჩვენ სახლიდან რო გაიხედავდი, ხო რა, დედაჩემი სადაც დაიბადა და გაიზარდა იქიდან რო გაიხედავდი ზაფხულში, ხო? მყინვარწვერი იყო სულ თეთრი ფითქინა და. ახლა რო გაიხედავ არაფერი აღარ არის. დნება. ერთი ზამთარში თოვლში დადებს, რა თქმა უნდა, ზამთარში როცა მოთოვს, მაგრამ ზაფხულშიც იდო. შუა აგვისტო იყო ხოლმე, მაგრამ თოვლი იდო, მაგრამ ეხლა აღარ არის. ჩვენ სახლში როცა ხვალ მაღლა ოთახში და რევნის აღარ არის, აღარც იქ აღარ არის, იცი. დედა, აღარც იქ აღარ არის იცი, რო იძახიან ცხელაო. ის მყინვარი წვერის სიგრილეს უშვებდა, იმას უშვებდა რაღაცას და აღარ არის აღარც იქა. ქალო, ჩვენთან რაჭაში ტრუბიდან წყალი მოდიოდა ისა, წყაროს წყალი და ოდნავ გადამოდისო ესე იძახიან. აღარ აი ოდნავ ცოტ-ცოტა ხო. წყალი ტრუბაში არ ეტეოდა იმდენი მოდიოდა. იქიდან ავზიდავდით ჩვენ წყალს. შარშან მაგალითად ჩვენ გამარჯვებაში წყალი არ მოგვკვლებია, ისე კარგად გვქონდა და ეხლა თუ არ მოასწარი რამის გავსება დილით საათებში, დილით მივდივარ სამუშაოზე, რომ მოხვალ ადამიანს წყალი არ გინდა ამ ზაფხულში, ელემენტარულ მარტო დაბანა ხო გინდა, გარეცვა გინდა, გასუფთავება გინდა, რაღაცა ხო გინდა. უწყლოდ რა უნდა აგეთო? ვერაფერსაც ვერ გააკეთებ, ელემენტარულ ვთქვათ, უწყლოდ ხო, კარტოფილი გათალე, გააკეთე. ის არის, გარეცვა არ უნდა იმ კარტოფილს წყალი თუ არ გექნა. ტალახიან ვერ შეწვე. ან მოხარშო. იმ მაკარონი თუ გექნა რა, მაკარონს წყალი არ უნდა ან მოხარშო ან რაღაცა გაუკეთო. ყველაფერს წყალი უნდა შეგინდა, მაკარონია შუაშია. ხო და ყველაფერს იმას ვიძახი, რომ აღარ არის მეთქი და ამას ვამბობ, აბა სხვა კი არაფერს ვამბობ. ერთი ბეწვი წყალი მოწურწკულობს, მერე ძლივს ვავსებთ. კიდე კარგად არის ეს ყვავილები და ისინი კიდე რაღაცას ვახერხებთ, ცოტას ვასხამთ რაღაცას თორე. მე არ ვიცი. ცალკე ჩვენ მართლა კარგად იყო წყალი, აი არ ვემდუროდით შარშან წყალს და წელს ყველა ემდურის. შარშან ხალხს მატორები არც ჩაუ. ყველა ემდურის, იმიტომ რომ არ მოდის წყალი და არ არის და აი ემდურის იძახი. რა ვიცი რატო აქნა ადრე არ ვიცი. აბა სამი დღე რო წყალი, ერთი დღე წყალი რო არ მოგიო და მეორე დღეს უცბად იხარჯება მერე წყალი მთლაშა თოლში გაგვინდის. მარტო დღეში რამდენჯერ უნდა დარეცხოს არეცხე ამ სიცხეში. მოფლიანი ხო არ იქნები, მოხვალ გამოიცვლი, შეაგდებ გარეცხავ, გამოიცვლი, შეაგდებ გარეცხავ. აჰა, წეღანა გავფინე სარეც. რა ვიცი. ადრე ქალაქებში სად იყო წყლის დაწყვეტა, ახლა წყდება ქალაქშიც წყალი. ნახევარჯერ კი აღარ მოდის წესიერად. შიშით უნდა იყო რა, აბა ზანაში რო შეხვიდე წყალი არ დამიწყდესაო იმაზე არის ზაში იქნება. დარჩები საპნიანი. მე რა ვიცი. ვაიმე რა კაი ნიავი წამოვიდა. უშე დალოცვილო რა კარგია. რა გუშველება ამ სიცხეში მე არ უკვე ფილტვებს ცხელი ჰაერია მოაქვს იმიდან ფილტვებიდან უკვე ჩემ ორგანიზმს. გიორგი ანათ ეცე გვადარია. შესაერთები მაგა. ამა ღამე ვერ შეუერთვი. ღამე ქემ შინი აქ ერაფერი მაგ გოფეთქოს ამ სიცხეში. აღარ შესაერთებელი კი არ არის მეგონი. აბა აღარ ვარ. შუ. აღარ ვარ, აღარც იტენება გიორგი. და მაგას რა კიდე გავიქნი. ორი ხო იყო ერთი პატარა. არა კაცო ის პატარა არ იყო, ის დიდი იყო, დიდი ამის. პატარა არ შედიოდა და რანაირად. ეს ამისი არ დაუკარგეთ კაცო მაგისი ეს სატენი. ეს ყოველ დღე რო შეერთებული იყო, იმიტომ გაფუჭდა. თვითონ სატენიც აღარ ვარგა გიორგი. ახლა მე ჩემ ახალი უნდა ვიყიდო, ახლა მე ახლა რომ და პატარავდება დღეები, მერე პატარით უნდა ვიარო. ძირითად დროს დღის დაპატარავდი. არა, ისე კი არ უნდა ვიყიდო. ერთი უნდა იყიდო გაზ შენთვის და ერთი სახლისთვის. ცოტა დიდი. ეგეც შეიძლება გეგო. და საცოდავად აქ აი ფოთლები აი ყვავილს ჩამოყრია. ამას აი. ყურები მეფხანება რა გვაქვს. გაწვიმდება, ანეტა გაწვიმდეს. 269-ზე ასვლა. აბა. ნეტა გაწვიმდეს ცოტა მაინც, ა მოგვისუნთქა, 30-ზე ვართ გიორგი. რა? ხო არ წავიდეთ? ცოტა ხანი და წავიდეთ. ხო, რო ცოტა მაინც პატარა მაინც იყოს, არა უშავს. უი, დენიც მოსულა. რამდენია დენდე? 30 და 52. რა ამბავია 30 ლარს რა. შეგან მთელი ღამე ვაგაგანებთ რაიმეებს და. დედა, რა ამბავია უი, გაიძახი, მთელი დღე ის არის რა ქვია ტელევიზორი ჩართული, მაცივარი ჩართულია. 31 უნდა ჩავიცო. მთელი ღამე გაგანებს ისინი. შეგან რო ჩავრთავ დღეა თუ გათენდება თუ მთელი ღამე მოდი და ნუ ჩართავ ნელი, გული მიგდის და მოკვდებით და. აბა ვაიმეო რაზე თქვი? მე რა ვიცი რა ამბავია თქვა მე. მე არ გამიკვირდა, იმიტომ რომ ვიცოდი რომ მოვიდოდა. კიდე მეტი მეგონა მე. უფრო მეტი მეგონა რომ მოვიდოდა. კი მართალი ხარ. შეგან უკვე თუ მოვკვდი რა თვი მინდა ფული თუ ყრა დამრჩება და ყველაფერი. ჯერ სასიკვდილოდ არ ამცალია კაცო. კაცო ეს სიკვდილი არ იქა 11 წამს. ყველა იქ წამსვლელები. რაღაცამ გადავბრუნდი. ეხლა მე მეგონა ამას მისაყუდებელი ქონდა და უნდა მეყუდებულო კიდაღამ გადაყირა. და მერე იქნებოდა ვიდეო პირდაპირ ეთერში. ფეხები ჰაერში. ქვია ტრიუკი. ფეხები ჰაერში. პირდაპირ ეთერი. სასიკვდილო ნომერი. არა. ესე დაიწერებ დააწერებ ფეხები ვიდეო როგორ აქვს თქვი წაგანა. ფეხები ჰაერში. არა, ვიდეოში ფეხები ჰაერში. ვიცია და დაგემშვიდობებით ხალხო მომავალ ვიდეომდე. აბა ჰე და აბა ჰო. წავედი. ღამე მშვიდობისათ. ღამე მშვიდობის. ბედნიერი დღე, რომელ დღესაც უყურებთ იმ დღე. მშვიდობისა, იმ ღამე მშვიდობისა, რა ვიცი მე ყველაფერი კარგი. აბა ჰე, კარგად. კარგად იყავით და მაგრად იყავით. ბაი.